გენა ცალეთ თავენ არა აი ქსოვრელებო ბიჭო ავა თავარეს ბოლო დღეებია და როგორ ხასიათზე მომიყვანთ ხოლმე კაცო აი განსაკუთრებით ეგა ბიჭო აი ი გარმონი იო გომიყვას როგორ აი საფლავი ქვა თავით უჭირავს ეგ გარმონი აი მაგაივენა ცვალე მე რა მოკლეთა ბიჭო რას ვამოვდი შაციებული ვითავა რაღაცა კაცო გულიცა მაღონებს და საერთო სისუსტესაც განვიცდი ბიჭო მაგრამ ჩემი წამალი თქვენა ხარ თქვენ ой ქსოვრელებო გენაცვალე თქვენ არა აი გაგიმარჯოთ და გადაიღეთ ბიჭო აა რაღაცა ვერა ვარ მეთქი ბიჭო ჯანზე მაგრამ გადაცემა ეხო არ ჩაგიგდებდი და მაინც მე ვემზადე რა ეხლა მეტყობა არამე რომ ვერა ვარ აი საკაცო ჯანზე რომ ვერა ვარ თორე ისე როგორ ვერა ვარ აი აი ეგრევა ო ო და აი გარი პროფესიონალიზმი მაშა ეგრე როგორ გამოვიბრძმენდე ხედა მაშა მაყურებელმა ვერ უნდა შაგატყოს ვერაფერიო ჩემმა რომ მეუნება ხანედ უნდა იყო აი დედა მოუვაო მარა ბიჭო არა და ექიმებთან ვიყავდა გამაგიჟეს კაცო ანდა მოდი შეიძლება საქმე და მაკექიმებს ამბე აი ბოლოში მოგიყვებით რა